მოგესალმებით ეთერში გადაცემახთვის მეტყველებისა. Თითქოს ჩვენი სტუდიის სტუმარი ბრძანდება თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პედაგოგი და ამავე სასწავლებლის დოქტორანტი რეზო მოჭირიშვილი. მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისთვის. მადლობთ მოწვევით. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა იქნება შევეხებით მოციქულთა შესახებ ვისაუბრებთ, მოციქულთა გამორჩევის კრიტერიუმების შესახებაც. Ძალიან საინტერესოა ეს საკითხი იმ თვალსაზრისით, რომ მოციქულები სხვადასხვა სოციალური ფენიდან მოსული მოციქულები, ძირითადად მეთევზეები, ანუ იმ პერიოდისთვის, ესე ვთქვათ, არა ერუდირებული პიროვნებები, ან დაბალი სოციალური ფენის პიროვნებები, რომლებმაც შეძლეს, რომ მთელ მსოფლიოში ექადაგათ ქრისტიანობა და გაერთიანებინა ქრისტიანობა. ეს, რა თქმა უნდა, ღვთის მადლით ხდება, ეს ამის მაგალითი არის, მაგრამ ვინ იყვნენ, ან ზოგადად რას გულისხმობს ტერმინი მოციქულობა, კერძო და ზოგადი გაგებით, და რა კრიტერიუმებია მოციქულად გამორჩევის, ანუ რა ჰქონდათ მათ პიროვნული ღირსება ისეთი, რაც შეიძლება სხვა ადამიანს არ ჰქონოდა, ან რა სარწმუნოება ჰქონდათ ასეთი, რომელმაც გამოარჩია ისინი შეიძლება სხვა ადამიანებისგან და რის გამოც მაცხოვარმა აირჩია ისინი მოციქულება. და აქვე გადაცემაში წინ დავსვავ ეხლა წინ და წინ ამ კითხვას და მერე, რა თქმა უნდა, შევეხებით კონკრეტულად იუდა მოციქულს, ვის შესახებაც მრავალი აზრი გამოითქვა დღევანდელ დღემდე და დღესაც მრავალი აზრი, შეიძლება ეს კერძო მოსაზრება გამოითქვებოდეს, მაგრამ შეიძლება რეალურად ეს ასე არ იყოს და ამაზე პასუხი იყოს გაცემული. გულისხმობ იუდა მოციქულის გამცემლობას და მის აღსასრულს. ამ თემასაც ალბათ გადაცემის შემდეგ უფრო სრულობის დროს შევეხებით. ან ზოგადად მოციქულთა შესახებ ვისაუბროთ. გმადლობთ მამაო, გმადლობთ მოწვევისთვის. მოგესალმებით, მე ვესალმებით თქვენს მაყურებელს. მართლაც სწორად აღნიშნეთ, მამაო, რომ ძალიან საინტერესოა ასეთ პიროვნებებთან დაკავშირებით მსჯელობა. გავიხსენე პავლე მოციქულის სიტყვებს, როდესაც ამბობს, რომ ღმერთმა გამოარჩია არაარსად მიჩნეული ადამიანები. ძალიან საინტერესოა, თავის ერთ-ერთ ეპისტოლეში საუბრობს, თუ უძლურნი, უაზნონი გამოარჩია ღმერთმა და ერთ-ერთი არის არაარსნი. ეს არაარსნი საინტერესოა, რა თქმა უნდა, არსის არ მქონე, ანუ ონტოლოგიური ყოფობის არ ქონას კი არ უკავშირდებოდა, არამედ იმდენად დაბალი სოციალური ფენის და იმ პერიოდში მით უმეტეს დაბალ სოციალურ ფენაში მყოფ ადამიანს წიგნიერების და სწავლობის არანაირი რესურსი არ ქონდა და საშუალება. ალბათ ბუნებრივი ასეთი ადამიანები საზოგადოებაში მიიჩნეოდნენ დამცინავად, რა საკვირველია, მიაჩნდათ არაფრის მქონე და არაფრის მაქნის ადამიანებად და აქედან გამომდინარე არაარსებადაც კი მიიჩნეოდნენ. ამას გულისხმობდა პავლე მოციქული. და რა თქმა უნდა, ჩვენ აქედან რომ შევხედავთ, დიახ, სწორად დაისვა საკითხი, ასეთი ადამიანების მიერ ისეთი გარდატეხის შეტანა სამყაროში, როგორც იყო პირველ საუკუნეში, სრულიად ჩამოყალიბებული, მოდი ასე დავინახოთ ეს მოვლენა, რომ სრულიად ჩამოყალიბებული და გამართული რელიგიური სკოლები, რელიგიური ინსტიტუტები ფაქტობრივად მათ ასპარეზი დაუთმეს ქრისტიანობას. ცოტა ეს უხეშადოდ ვთქვათ, ხო? ახლა ეს მოვლენა დაკავშირებულია ასეთ არაარს, ანუ უაზნო ადამიანებთან, ადამიანებთან, რომლებისგანაც არაფრის მოლოდინი არ არსებობდა საზოგადოებაში, გარდა იმისა, რომ თევზი დაიჭირონ და ვთქვათ, გაყიდონ და ასე შემდგომ ელემენტარულ რაღაც ყოფით ცხოვრებას იყვნენ დაკავებულნი. რა თქმა უნდა, ეს შეკითხვებს ბადებს, რომ რა მოხდა სინამდვილეში. ახლა აქ აღინიშნა, რომ ბუნებრივია ყველაფერი ღვთისმადლით აღესრულება, მაგრამ ღვთისმადლით აღსრულება სრულებითაც არასდროს არ გამორიცხავს პირადად ადამიანის ძალისხმევას. ბუნებრივია. ახლა სასულიერო პირი ბრძანდებით, მამაო, და რასაკვირველია, თქვენზე სულიწმინდის მადლია და ღვთისმადლით მოქმედეთ, მაგრამ ეს აღნიშნავს იმას, რომ ყველა სასულიერო პირი თანაბარი მოღვაწეობის არის, ანუ თქვენი პიროვნული ღირსება მოღვაწეობის, თქვათ, ხარისხი იქნება თუ სურვილი განსხვავებულია და ეს განკერძოებულია სხვა დანარჩენებისგან, ხო? ისევე არის სხვა და ასე შემდგომ. ანუ ყველა მათგანი, რასაკვირველია, ღვთისმადლით მოქმედებს, იმიტომ რომ ღვთლობა თავის მხრივ პატივია უდიდესი ღვთისმადლის ქვეშ მყოფობა, მაგრამ პიროვნული გამორჩეულობა, პიროვნული ღვაწლი ეს საკითხის მეორე მხარეა. ზუსტად იგივე ვითარება გვაქვს ჩვენ მოციქულებთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, საკითხი ასე უნდა დაისვას: ვინ არიან მართლაც ეს მოციქულები? რა გვთ განსაკუთრებული? ასე არ უნდა წარმოიდგინოთ. ნუ მართალია მაცხოვარი ამბობს, რომ არათუ თქვენ ამირჩიეთ, არამედ მე გამოგარჩიეთ, მაგრამ ეს მე გამოგარჩიეთ და არა თქვენ ამირჩიეთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთმა უბრალოდ იცის, ღმერთი ხედავს და უბრალოდ იცის
იმის მიღმა კიდევ რაღაც, რასაც ჩვენ ხედავთ ადამიანები. Ამიტომ შეიძლება ჩვენ მიგვაჩნია ვიღაც კარგად, მიგვაჩნია ვიღაც შესაბამის კანდიდატად კონკრეტული საქმისა, მაგრამ მეორეა რეალობაში რა ხდება. Ამიტომ ღმერთი ამას გულისხმობდა ამ შემთხვევაში მაცხოვარი, რომ მე გამოგარჩიეთ. Ანუ მე ვიცი ვინც ხართ თქვენ, ზუსტად ვიცი თქვენი შესაძლებლობები, ხასულსვამ შესაძლებლობები ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ შეიძლება ბოლოსში შემდგომ ადამიანს გაუჩნდეს სრულად სამფუძვლიანად შენიშნავ ეს შეკითხვა, რომ თუ ღმერთმა იცოდა, მაშინ იუდა რატო გაერია ამ საზოგადოებაში, არა? Ამიტომ ხასულსვამ შესაძლებლობები, რესურსი იმისა, რომ იყოს ის ადამიანი მოციქული და მან აი სწორედ ასეთი გარდატეხა შეიტანოს სამყაროში, როგორც იყო სრულად ახალი, ისტორიულად ახალი რელიგიის გამოჩენა, გულისხმობთ ქრისტიანობას. თავიდანვე უნდა ვთქვათ ასეთი რაღაც, რომ მოციქულობა არის ბუნებრივია საკმაოდ აღმატებული, პატივდებული სახელწოდება, უდიდესი სტატუსი, ეს ყველაფერზე და ყველაზე მაღლა დგას აბსოლუტურად თავად მოციქულობა. მოციქულობის მთავარი განმაპირობებელი სხვა დანარჩენთან ერთად, უბრალო ფაქტორებთან ერთად ეს იქნებოდა: უბრალოება, სისადავე, ზოგადად სისუფთავე, ზნეობრიობა, ეს აუცილებელი ფაქტორებია. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ორი უმთავრესი დავასახელოთ. ეს არის სიწმინდე, რა თქმა უნდა, ცხოვრებისეული წესის მოწესრიგებულობა, წმინდა ცხოვრება. წმინდა ცხოვრებაში იგულისხმება აბსოლუტურად ყველაფერი: პატიოსანია, სამართლიანია ადამიანი, ზნეობრივია, თავისთავად ცხადია, ამის გარეშე წარმოუდგენელია. Და მეორე მთავარი ფაქტორი, რამაც შეიძლება კიდევ უფრო სხვებისგანაც გამოარჩია. Ანუ ხა პირველ შემთხვევაში ცხოვრებისეული წმინდა გზა შეიძლება ბევრს ქონოდა კიდე ამ 12-ის გარდა, მაგრამ აი მეორე ფაქტორი ალბათ უფრო გადამწყვეტი აღმოჩნდა კონკრეტულ შემთხვევაში, რაც მეცაც ვეთქვი, შეიძლება ყველაზე ძველ თქვა ერთი და იგივე, იმიტომ რომ ზოგიერთი მოციქული მაგალითად მეზვერე იყო და ცოდვაში, ანუ ცოდვილი ცხოვრები ცხოვრობდა შეიძლება, რაც დანაშაული ჰქონდა მან მას ხალხის წინაშე, მაგრამ რაღაცა სხვა პიროვნული თვისება აქვს, განსაკუთრებული მოლოდინი მესიისა და რაღაცა პოტენცია მასში დევს ჭურჭელი, რომელსაც შეიძლება მერე გახდეს სულიწმინდა, როგორც პავლე მოციქულის შემთხვევაში. კი, აი მადლობთ мама წეღარ რას თქვი, სწორედაც აი ეს პირდაპირ მაგალითი იქნებოდა იმისთვის, რომ დიახ, აი ჩვენ თქვით წეღარო, ღმერთმა იცის ის, რასაც ჩვენ ზედაპირულად ვერ ხედავთ, ხო? ჩვენ სხვანაირად წარმოგვიდგენია. ახლა თუ ჩვენ მათე მახარებელს, მაშინ და როგორც ბრძანეთ მათე მეზველეს, შევაფასებთ, ის არანაირად არ უნდა გამხდარიყო, ან ჩვენ ადამიანები თუ შევაფასებთ, იმიტომ მეზვერეობა ეს იყო ძალიან ესეთი არა პატივდებული რაღაც და პირიქით საზულველი და ერიდებოდნენ ისრაელიანები. მითუმეტეს ხო, კონკრეტულად ისრაელში ბუნებრივია, რომ საკუთარი ერის რომის სამსახურში იდგნენ ისინი, ავად თუ კარგად იყვნენ პატიოსანი მეზვერეების, პატიოსანში გულისხმობდნენ, რომლებიც არაჭარბებდნენ და მათ შორის ერთ-ერთია ბუნებრივია და ეს არაერთ ადგილას არის გამოკვეთილი, მაგრამ მაინც მეზვერეობა საზოგადოებრივი მაინც სინონიმი იყო ცოდვის. ცოდვის, კი ბატონო, აი სინონიმი პირდაპირ იყო, რომ იყოს შენთვის ერთად მეზვერე და წარმართი. აი ეს მეზვერე და წარმართთან იყო გაიგივებული. იუდეველი ისრაელიანელი რომ წარმართთან გაიგივებს ვინმეს, ეს პირდაპირ გამოხატულებაა იმისა, რომ ამ ადამიანისთვის ეს არის ცოდულთა შორის ერთ-ერთი პირველი. სხვადასხვა ეს თვითონ გამოხატულებები ცოტა შეიძლება გავასწროთ მოვლენებს, მაგრამ ძალიან საინტერესოა იქ, როდესაც იუდას შესთავაზეს 30 ვერცხლი და არა მეტი. ამაზე მეტი საინტერესო დეტალია, ამით რა გამოხატა, შეიძლება იმ წუთში სხვა მიმართულება წავიდეთ და ეს გამოგჩეს ეს დეტალი, მაგრამ აქ ახლა მაგალითად გამოგვადგება, რომ რა რის გამოხატულება იყო ეს თვითონ ღვთისმთავრის ხრიდან. იუდას რა მიზნები ჰქონდა, ამაზე ბუნებრივია ჩვენ ვისაუბრეთ, მაგრამ ღვთისმთავრის პოზიცია რა იყო? ახლა 30 ვერცხლი იყო მონის გამოსასყიდი. ანუ ამით ფაქტობრივად ღვთისმთავარი ამას რომ მეს მეტი არ მიხერს. ანუ ჩემთვის ეს იმდენი არადა როგორ არ ყველაფერს გაიღებენ. შეიძლება მთელი პატივიც კი დაეთმოთ ამის შესაპყრობად, მაგრამ იმ წუთში გამოხატულება რომ მეს მეტი არ მიხერს ეს ადამიანი, თუ გინდა 30 ვერცხლი, ამაზე მეც არ მოგწევ, იმიტომ რომ მონის საფასურია ეს 30 ვერცხლი. აი სწორედ ამაზე არის საუბარი, რომ რაღაც ღმერთი იმის მიღმა, ღმერთმა იცის იმის მიღმა ყველაფერი და დიახ, მათე მეზვერესთან იყო რაღაც ერთი, რომლის გაღვივების შემთხვევაშიც კი ეს ადამიანი ჩამოყალიბდებოდა და ჩამოყალიბდა კიდეც უდიდეს ქადაგებლად. ანუ აი სწორედ ეს ფაქტორია და ამიტომ ზოგადი მოწოდებები, რომ თქვათ იქ ზნეობრივი ადამიანი თუ რა, კიდევ არ არის საკმარისი კონკრეტული სტატუსისთვის. ამიტომ ამბობთ ახლა მეორე შეიძლება ითქვას და კიდე გამომეორე შესაძლოა გადამწყვეტი ფაქტორიც კი ეს არის რა? შედარებით
მეტნაკლებად სწორი წარმოდგენა მისის შესახებ. Ახლა ეს რომ კიდევ უფრო საცნაური იყოს საზოგადოებისთვის, ხა მესია ისრაელში, ну, დასაწყისში ბუნებრივია იმას უკავშირდებოდა, ვინც უნდა ყოფილიყო წესით მესია, რომ ის მოვიდოდა და ადამიანს მოკლედ რომ თქვათ, ადამიანს უპირველეს პატივს, თავდაპირველ პატივს აღუდგენდა, ანუ დააბრუნებდა 4-საათიან ცხოვრებაში. Ახლა ეს საერთოდ თანამედროვეობაში და იმ პერიოდში რაც იყო ხოლმე პრობლემა, ნათქვამის ინტერპრეტაციის საკითხი დგას, ხო? Ახლა დააბრუნებდა 4-საათიანში ვიღაცამ ის გაიგო, რომ ნუ განსაკუთრებულ ხორცილდიდებაში ამყოფებდა. Vigătăm că ego este rom, atât să gânsa cu trebuie sulieri, ziarsula e crnebă de adamias. Ai în perioada iar odată să vidre pirueli sau conis muachlo de voda. Este în perioada iar odată să Israeli politicuri toalsazri stări să acum au dum zime vitare băși, dar bune brie, cuvântul guari se emoția. Ai წერილში სადაც კი სადმე გაბნეული იყო მესიის შესახებ მსჯელობა, ყველაფერი ემოციური ფონით იქნა განხილული. Ამ ემოციამ ისრაელში შეიტანა ასეთი წარმოდგენა, რომ მესია იქნება მეფე პირდაპირი გაგებით, ხორციელი გაგებით, რომელიც დაასრულებს ჩვენს ტყვეობის უღელს, იქნება რომაელებისგან იმ ბოლო პერიოდში უკვე, მანამდე ბერძნებისგან, იმის წინ სპარსელებისგან და ასე შემდეგ. Ანუ დასრულდება ეს ბატონობა, არავის ქვეშევრდომობაში აღარ ვიქნებით და მეტი ზოგიერთი იმასაც მიიჩნევდა, რომ პირიქით, რატომაც არა, თუ ეს დასრულდება და თქვა ამ უღელს ჩამოიხსნით ჩვენ, რატომაც არა, რომ პირიქით ვიყოთ ჩვენ სხვის დამპყრობლები. Აი ასე განვითარდა მე უწოდებ ხოლმე ბოლოს ისრაელში ეროვნულ გამათავისუფლებელ მომას მოძრაობას, ანუ მოლოდინს, რომ ესე ექნებოდა ეროვნულ გამათავისუფლებელ იმპერიისაგან და ამას წინარეპირობები, რა თქმა უნდა, ისტორიული ჰქონდა და ამანაც გამოიწვია ის გამტკიცება, ის მაკაბელთა კარგად მოგახსენებათ და ისტორია და იუდა მაკაბელის ეს წარმატებული ბრძოლები და ფაქტიურად სულ ბრძოლაში იყვნენ იმპერიის და იმის წინააღმდეგ რამდენიმე წინასამეტყველებაც ახსრულდა და მაგრამ წარმოდგენა მესიის საკითხზე უკვე საერთოდ შეიცვალა. ისეთი კი არა როგორც ჯულში იყო მოცემული, უკვე ეროვნული ადამიანი, რომელიც ამ ქვეყნით გაგვანთავისუფლეს ზეელ სახელმწიფოს შექმნის და კი, აი ამიტომ ვთქვი ხო რომ იმ პერიოდში უკვე ემოციამ წამოიწახა, იმას კიდე კითხულობდნენ მესიის შესახებ წინასამეტყველება ყოველ შაბათს იკითხებოდა. აი სატაძრო მსახურება იყო, ხო? კითხულობდნენ, მაგრამ აი უკვე იმ დროს, სწორად აღნიშნე მაკაბელების ეპოქა, უცხო როცა მომწიფდა ეს ვითარება, ემოციამ ძლია, საერთოდ როდესაც ადამიანი რაღაცას ეცნობა, მით უმეტეს ისტორიულ დეტალებს როდესაც ეცნობა, იმასაც კი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ხოლმე, ხანდახან წინასწარ როგორ არის განწყობილი ამა თუ იმ ფაქტთან, ამა თუ იმ მეფესთან, ამა თუ იმ ისტორიულ პერსონაჟთან და შესაძლოა მთელი ისტორია ამ ემოციით წაიკითხოს და ან პირდაპირ გაამართლოს და დადებითად იყოს განწყობილი და არ იმსახურებდეს ამ პირუკო, ხო? მოძებნის ისეთ არგუმენტებს, რომელიც მის აზრს გაამართლებს. იმიტომ რომ ემოციას ძლებს, ანუ მე მინდა დავიღალი ამ მომებით, აი ისრაელის შემთხვევაში, ხო? დავიღალი ამ დაუსრულებელი ბრძოლები, დაუსრულებელი მონობით და აი უცებ წავედი შაბათს, აი ძალიან ესე მარტივად რომ ვთქვა, წავედი შაბათს სინაგოგაში და იქ ვისაც ევალება ეს კითხულობს ისეთ ადგილს, სადაც წინასწარმეტყველება მესიაზე გამოხელებული ყურადღება. და აი ჩემი ემოცია მიძლია აქ და ვფიქრობ უკვე ჩემს გონებაში ხდება უცაბედად ხდება ეს პროცესიო, ფიქრობ რომ რატომაც არა, რატომაც არა რომ ის თუ ცოდვის ტყვეობიდან მათავისუფლებს მე და ამან დაიწია უკვე ეს დაიკარგა, რატომაც არა მე რომ პირდაპირი გაგებით ტყვეობიდან გამომიხსნას მესია. Და ასე განვითარდა წარმოდგენა. თუმცა იყვნენ ადამიანები, აი სწორედაც ახლა ამაზე გვაქვს საუბარი ჩვენ, ვისაც ის სწორი დამოკიდებულება, სწორი ცოდნა, ასევე ანუ ემოცია რომ არ სჭარბობდა, ასეთი შემორჩენილი ჰქონდათ. და როგორც ჩანს, ეს 12 კაცი აღმოჩნდა ასეთი პიროვნება, 12 ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ერთიც, რომელიც შეიძლება ბერს ქონოდა, მაგრამ ჰქონდა მეორეც, აი რომელიც როგორც ჩანს 12 კაცზე მეც აღარ აღმოაჩნდა. ეს ფაქტორი ყოველთვის განსასაზღვრია ხოლმე, საერთოდ არის მცდელობა რომ თითქოს 12 რიცხვი რაღაც საკრალურ ჩარჩოებში მოაქციონ, თუმცა ეს არ არის მართებული მაინც და მაინც, იმიტომ რომ მე თვითონაც გავცნობილ ვარ აი ამ ისტორიებს და ასეთ შედარებებს, ძველახტმაში ეძიებენ ხოლმე რიცხვი 12-ის აქტიურობას, ყველაზე ესეთი გავრცელებული არის 12 ტომი ისრაელის, მაგრამ ასეთი სიმბოლური კავშირები ისევ და ისევ გამომდინარეობს იქიდან უკვე რომ მოხდა და მე ხდება კავშირი. ანუ მანამდე კი არა, აი ეს თქმა მინდა იცით რომ
Radganat tormeti tomi iqo, Jakob tormeti zen, tormeti arxoda, tormeti tomshi, tormeti zidan, moqta dakomplekteba. Radganase mere autsilebla tormeti unda iknas gamrcheuli, is arasorio. Ubralod radgan ikas tormeti gogda akats mere adminda is simboluri kavshiri mozebnes. Ig svatshoris khshirad miqors kholme am magalitis moqone, toro tsxadia. 318 katsit gamoixsna Abraham, Nabukodnes ukatsravad ik kho Sodomi da Gomoris shemtkhovashi 318 katsi. Da rodesas pirlonis soplyo saeklesio kreva, pirli qvelaze mishnolovani movlena is eklesis istoriashi da svatshoris zainteresua ik Atanase Aleksandrie დაწყებული იქ შემსწრე ყველა საეკლესიო მოძღვარი სხვადასხვა რიცხვს ასახელებს. Ანუ აქტები არ გვაქვს და ჩვენ ზუსტად არ ვიცით რამდენი მაგრამ ათანასე აბსოლუტურად სხვა რიცხვს ამბობს, ზოგი სხვა რიცხვს მე მომსწრეებზე მაქვს საუბარი. საბოლოოდ მიიღეს გადაწყვეტა 318 კაცი და იქვე სიმბოლურად დააკავშირეს როგორც აბრაამა გამოიხსნა. ახლა ნახეთ ეს იმას კი არ ნიშნავს რომ მართლაც 318 კაცი იყო. Არიღო ცნობა და ბოლოს სიმბოლური კავშირი მოძებნეს უბრალოდ. მეტი არაფერი. ასე კი არ მოხდა. ეს მით უმეტეს კიდე ცხადია, რომ მართლაც შეიძლება კერდი დიდი ალბათობით 318 არ იქნებოდა. ან მეტი იქნებოდა, ან ნაკლები იქნებოდა, იმიტომ რომ ამის სხვადასხვა ფაქტორი. ეს დამრგვალება ზოგადად ახასიათებს. აი მაგალითად სეპტუაგენტას 70-ათ თარგმანი როგორც 72 იყო. 72 უკვე. დამრგვალება ხდება 70-ათ. გაგაცვეთინე, მაგრამ ერთი საკითხზე მინდა რო არ გამოგრჩეს. Cegara, Wachsenet, Wachsenet, Ozdat, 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 Wachsenet, Wachsenet, Ozdat, Wachsenet, Ozdat, Wachsenet, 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 კუნამდე რომ ეს იუდას ფაქტიურად მოვალეობა იყო და მაშინ დანაშაული არ არის. აი ამის საკითხებს რო ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად გამოიწყავს თავისუფალ ნებას და უკვე ბედისწერას აღიარებს თავისთავად და ერთი რამ პატარა მინიშნება მითხო და გამეკეთებინა აი მოციქულთან ღირსებასაც დაკავშირებით. Petre Moțiculele, Samis Zalian, Capio Magaliti, Rodesac, Telegami, Gamustilma, Metevze, Mitevzava, Tamac Hori, Obnibas, David Badeda, ai rogore murcileba, Matshor, Schor, Damien Shileba, Edkoro, Arari Tevzida, Arga, Arșe, Srulebi, Usit, Kota Murcileba, Ais, Misi, Ragaz, Paușuri, Titkos, Guts, Peluba, Mindoba, Smetroelebs, Misi, Ragaz, Pironul, Iset, Hirseba, Zemun, Iset, Smire, Šemtkem, Šiu, Prometi, Šiu, Zle, Daite, Zdem, Sahuros, Rogorc, Mersi, Sebe. Adamis, ai iuda moțicului să țină să mătuele băstând, dar arul mălă băstăți și adică. Erti, tauzi guți pe lupă, dar meure, tuton, mihmel și danahua, ragața simaglisa. Ești ți mișnul o anehu. Erti, ce mi guți pe lupă, meure de să-ți vismen, dar bau și uriat de morcile, mă gram. Meure, vinți me ubneva, ima și vhedau me, romis arari, ai ce ulebrivi gagibit adamiani, gațilebit amaze maglat gaz. La ce e bahla, țina sa numit colibă, zahlia sa interesa sa gitria ki, ce tu ase și uhede out coila moulena, da mațuars, are el trei lagunișna, s-a arătat gila strumetit cu engani gam semia, da este titcos gardaual procesia sa armoace, sim gagibit gardaual sau martlas tu ce înseamnă că s-a se dau sau alt, pedisteri și se rebe și gam disrumi uda rugurți în țire, brale ulubis când a gavat avis plot, rugurți în țire, mi tot am bobrom, s-a ajutat patru și sunt da ahuat ghinot, homoți culubis patru, iar când ce am mărt meu da. Asta e țaris fome, gagibul, s-a dat și ulis, ca să cutrebi tapocripe și. Erti episodii maxen de ba, cnobili pacte, Isaac Sauri, Zehauda, Iacobi de Esavi, nu, Iacobi, moclet vitrom, da debiti exit, țavida, man da debiti schori baircia, hmirtis, sahto, ahtkmis, gza aircia, hole, sau ma absolut rad. Ce ulebrivi, copita, dai, canaanis, mi-ți azi, mați horebeli, adamianis, gza arcia. Da, s-a interesat, ați inasar metroleba, ahla, am asta, dacă au și eu, ți-o să-mi spun, Paul, emoții cu lisi meu, repșem drum, rom, i-o-ți inasar metroleba, profesor, șem drum, ce-ați erili. Hmerțma, Iacob, șei, oare de esau, e moițula. Ahla, ac ce teba șechit, nu e epocalul la Guiana, e zgajere, bulit, inasar metroleba, magram. Ako, hmerți, da, mă, câte boleba, s-ar mă, ce-ați hmerțma, Iacob, șei, oare de esau, e moițula. Acahla, tu, sakit, ce-n, martla, sase, bedisteris, mi-e martul, e dausaut, Așa era tu ambot, romia cu ma cargi gzair ce de sau masudi. Ara ce, ma tis gzair ce, zrat smert mea șestea osa. Homa se ara, titko se erti șehevi. Sinam de lușe sa si araris. Hmert ma, iacobi șei cu ara de sau imoizula, ara imit om rom asia arcia, hmert ma.
aramet gmertma itsoda rom Iacobi am siqvarls daimsakhurebda da amave dros itsoda gmertma rom esavi nu sidzulilis pirobit ebunebreva anu Iacobi ar daimsakhurebda am siqvarls akidan gamomdinare itkmis ragats mouvlena igive tsinasarmetqveleba ragats fakti ki batono qoveliwe saxsrulda imitoro na tsinasarmetqvelebi iqo tseria kholme khshirat ragats fakti axsrulda ara martlats imitom rom sva gvara dar sheizleboda რომ მომხდარიყო. Არა მე დიახსწორედაც იმიტომ ითქვა თავის დროზე, რომ ღმერთის ყოვლის მცოდნეობა საცნაური გამხდარიყო. Ანუ ღმერთმა იცოდა. Ახლა ძალიან საინტერესოა, რატომ აფრთხილებს მაცხოვრა? Რატომ ამბობს ერთი თქვენგანი მიმცემს მე? Რატომ მეუბნება რომ შენ ხარ? მიუხედავად იმისა რომ ნახეთ აი კარგად მინდა რომ ეს დავინახოთ საიდუმლოს ერობის დროს პირდაპირ ეთქვის იუდას. Მაგრამ იუდას გარდა ვერავერ გაიგო ეს. Ratom, scuotașori, ești scolit, scuotașori, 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 აქედან გამომდინარე, როცა აი ამ გაგებას ამას გაიაზრებს ადამიანი, ის ხვდება უკვე, რომ წინასწარ განსაზღვრული კი არ არის არ მეთ ღვთისმიერ ნათქვამი, იმიტომ არის უკვე ერთი მომავალშიც არის იმ დროს, როცა აწყვოშია და ღვთისთვის მარადიული აწყვოა, შეიძლება ასე ითქვას. ხო, არა, იმას სწორედ ეს არის, რომ იმას ვამბობდით, რომ ანუ რატომ ცხადდება წინდა წინ, აი ეს დაისმის მას ის საკითხი მაშინ, რომ აქ მე ვიცოდი, რომ ღმერთმა იცის ეს. Da, ეს არ მოხდა შემთხვევით. Ან ქრისტე რატო ეუბნება ხა ამას ვამბობდი წეღა რომ იქ ვერავერ გაიგო მიხედვით რომ ყველაზე ცხადი აი არანაირი ირიბი და გადატანითი მინიშნება არ ყოფილა. პირდაპირ ეუბნება ვისაც აი ჩავაწუდა მივაწუდი და ჩავაწუდა მიაწუდა იუდას ის იქნება გამცემ. Მაგრამ ვერავინ ვერ გაიგო იქ მყოფთაგან გარდა იუდასი. Ratom, amit, sore da ce merega analizez, merega analizez. Imtuci es daechot, imtuci es sasmene lichidan ga undine, doar mereda mere mihtunen, rode se cia pase se smaule nebi. Sore da ce mere sodno datrom, Kriste mitso da es covelive, rasakurvelia, anu s-ar go șemtoevit. Isiski itso da sabolotii udaras gzasa irce, da, iseu da, iseu mediur sahto colis, anu imit omaris natkoami. Cinda cin. Ovelivi, ara imitom romes radganit kmeva, meri amas vergar dahte bavera, ara, amas iar ari sau bori, ara imit imitom aris natkoami, rom sori da samis esecici smert, ma rom schvana ira dar muhte. Ano, rats itkoa, ase unda muhte, ara imitom rom auzile beli ase ახსრულე ბარამი იმიტომ რომ სხვა გვარად არ მოხდება სხვა რამეს არ აირჩევენ ადამიანები ანუ ნახეთ როგორ არის ღმერთი არერევა ბუნებრივი ადამიანთ არჩევანში არავის არჩევანში არერევა მაგრამ ამავდროულად ჩვენ წინ და წინვე გვიცხადებს იმას რომ არ დაგვავიწყდეს რომ ღმერთმა ყველაფერი იცის ვისაუბროთ იუდას წარმომავლობის შესახებ იმიტომ იუდას შესახებ ბევრი რამ დაწერილ როგორც თქვენ ახსენეთ აპოკრიფულ ლიტერატურაში და ასე შემდეგ და ერთი კითხვა მინდა აქ წინდაზე დავსვათ, როცა იუდაზე დავიწყებთ საუბარს, კიდევ კონკრეტულად ამ კითხვასაც შევეხებით ალბათ, რო არ მომხდარიყო იუდას მიერ გაცემა, მოხდებოდა თუ არა ჯვარცმა, ანუ ეს რამდენად გარდავალი იყო. გმადლობთ, საკმაოდ საინტერესო შეკითხვა, ბუნებრივია და საკითხის ალბათ უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე სხვა დანარჩენი, იმიტომ რომ საქმე ეხება პიროვნებას, რომელმაც სამყაროში საბოლოოდ ტრაგიკული ადამიანის სახელი დაემკვიდრა. Soate și ძალიან ცოტა ისეთი უცნაური მოვლენაც არის, რომ ვიდრე აქამდე, ანუ ვიდრე აი ამ კონკრეტულ ფაქტამდე და საზოგადოებაში გაცხადდებოდა და იუდა სიმბოლოდ იქცეოდა და მისივე სახელწოდებაც, სხვათა შორის არა მარტო პიროვნება, არამედ სახელწოდებაც უკვე ღალატის სიმბოლოდ, ისრაელში ეს კონკრეტული სახელწოდება იყო საკმაოდ გავრცელებული და საკმაოდ ავტორიტეტული. დაახლოებით იგივე რაც აი საქართველოს შეიძლება გიორგი გამოყოთ, ნინო გამოყოთ, ამათ ისტორიული რეალობიდან გამომდინარე არა, იუდა იყო, იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვან პიროვნებებს ერქვათ, აგერ იუდას ტომი არსებობდა, სწორედაც იმ პირველი, ერთ-ერთი პირველი იუდას გამო და ასე შემდგომ და უცებ შეიცვალა გარემოება, ხო ადრე თუ პირიქით ცდილობდნენ რომ იუდა დაერქმეათ ბავშვისთვის,
Ahla, amas megoni arts, ki aravin, ganizra hazdu, megoni pisigurat gakra, samharoși, e sahel codeba. Hoșe izleba, nu, iseu, albat, israelși, isevara, israelși, bunebrivia, ikremetor. Israelistui, iseu, esmoline, biarmum, htarada, iseu, popularul e sahel codeba. Ratmaunda, mișe pironeba, șestaula, da gamokuleva, da zuga, da dasma, sakit hisatu, am radai marta, iudas. Dar atom aghmuc de germat scoris gamro emotsioshi da shem. Svatashoris podishi da sakheltan dakavshirebits. Nu qvelas iuda gamtsemilde gaxsendeba qvelas da chven sami iuda vitsi da khalaqtmash kho matskoris khortsieli zma da pistolis autori da sva motsikulebits iqven iuda ase rom ubrot ai indenat didi gavlena aks ro raton ai magasova sakhelis da akidan gamdinari saintereso indro ai pirdapir simbolod iktsa galatisa da qolanai ragats ruso saintereso kho mis pirovnebas. Ahla, saite drogul scola, dar ce mă scuze, iudazeț, didi informația, ce ne arăgă, sa dreul periodi, sa da. Arci cu amisa, ce roeba realura, tu arci autul ita apocriput, hrobas, dar arăgați mogunebas istorie, bisa. Magram, israt sunt siri, guauxan, vara, ude, bice, guzlia, isit scuat, da, auzi la plătuna, galoșcă, răsori, de si apocripuli, arăstu orim gelu, bendoro. Salem, moarul istoria dar este sa zuga doeba și sa ambavi udasna da kaushire. Titka z logic uric chans, ce ulebre, ce uiara rebeli, toalit, tu șeu hedau tam bolev, zahat sa unam udzevnu axna, am pactor, an ratom hteba iuda mociculi. An tu hteba mociculi ratom miuda akam, deho, amitom nu ai ertirti apocrepe. Da, da, uimă, să văd, e carse, bul istorie, zahlian muklet gad mocent, rom, iuda i hota vidanve, taba de bidanve, uketuri gzis amrčevi. Ana Iuda sakmaod binzuri chovrebit chovrobda tavidanve. Esam apokripis mihedrit. Ki apokripis mihedrit ratmaode stori arash da amas khas gausavt, rom Iuda memrushe iqo, paravi iqo, mqleli iqo, es qolapri. Ert-erti versi. Kitkos amit amartleben. Amit, kho, ai amitats upro amartleben ara, ai ikamde midia rom es gatsema da vertskhlis moqvareoba da es uneba, mas tandaqolili khonda da shvatishoris ert-ertchi amave tkhrobis mikhe da apokrifuli tkhrobis mikhedvit es oidiposis istoria meordeba. Pirdapir tseria rogor shemtkhovit ogonda aritsodnen da rogor aghmochta sabolod rom iuda mokla mamamisi da dedamisi tsolad moiqo ai zustad meordeba kha akedanats chans khome khandakha rom es istoriebi es istoria konkretul shemtkhovashi aghibulia sai dagats pirdapir gadmotanebia kho da pirdapir aris eset gamokha rogor sheileba da shesamamisat gamoqvanilia rom aseti adamiani es shedegi es gatsemisa logikuria. Ახლა საკითხი ასე უნდა დავსვათ, რამდენად შესაძლებელი ეს ასე უნდა იყოს, ანუ რა გვაქვს ჩვენ საწინააღმდეგო კონკრეტულად ამ ფაქტორთ. Ეს რომ ასე იყოს, ჯერ ერთი, მაშინ რაზეც უკვე ვისაუბრეთ ჩვენ წინა შეკითხვაში და წინა ნაწილში, რომ იუდაც მათ შორის აუცილებლად სიწმინდითა და მესიისადმი სწორი წარმოდგენით უნდა ყოფილიყო გამორჩეული, მაშინ აბსურდული ხდება ეს ერთი. Anu, turme matchovar saur matchovar zgarimutsa shiqavda am kriteriumebis gareshe pirovnebats ki. Svatishoris amastan dakavshirebit amis gamamartleblad aseti mosazreba rom Khristes radganats jvartsma zogadat ghmertis sikudili Khristes sikudili da shemdgom aghdgoma da gamokhsnes gardavali protsesi ase unda moqtariqo samqarostis samqaros gamosaskidat shesebamisad matchovars გვერდით ახლოს ხავდა გაცემის იარაღი. ასეთი მოსაზრება არსებობს იმის გასამართლებლად, რომ აი რატომ და აღვიქვათ, რომ იუდა თავიდან არწესიერი ცხოვრებით იყო, მერე აღმოჩნდა. სხვადასხვა იმავე აპოკრიფის მიხედვით, იუდამ რომ გაანალიზა, რომ თურმე დედაც კი ცოლად მოიყვანა და მამაც მოკლაოდა, უდიდესი სინანული დაეუფლა და გაიგო ამავე დროს, რომ აი გალილეაში დაიარებოდა ვიღაც სასაულთმოქმედი ადამიანი და მივიდაო მას დაუკავშირდაო და უნდადაო შესულიყო მასთან. აღა ამას თუ შევხედოთ ჩვენ გასაგებია რომ იუდას მაცხოვარმა არ იცოდა ვინ იყო, რატომ მიიღო მაშინ მაცხოვარმა. ეს ძალიან მეტყველო, კიდე ხას უსვამთ, მოციქულთა შორის ასეთი ცუდი რეპუტაციის კონი არც ერთი არ უნდა ყოფილიყო. Შე მოწაფე, აი მეძავები ხდებოდნენ და მეზვერეები ხდებოდნენ. მე ხა მეზვერეც ცოტა არასწორად გავაიგივეთ ჩვენ, ესეთი რეალურად ხალხში მიიჩნეოდა ასე, თორემ ის ცხოვრების ეს ხო სამსახურში იდგა ხო ადამიანი ხა არაპატიოსნა თუ ეს კიდე ცალკე საკითხი. აი ხა რუშობეს არ არის რეპუტაცია, ცუდი რეპუტაციის კონი, ასეთები მოციქულები ვერ გახდებოდნენ. Amas tavis kha amas ro gvauqvet chven raton ver gaxdebodnen tsudi reputatsiis kvemotskulebi zalyan shorts tsagviqvas da es ert-ert mtavari faktoria
ამიტომ შეუსაბამო, კი იუდა მოვიდა თქვათ, მაგრამ ქრისტემ არ იცოდა მაშინ, იუდა ვინ იყო და რაღაცა მიიღო. ამიტომ ეს ყველაფერი არის აბსურდული. გასაგებია, იუდაც სრულად აკმაყოფილებს იმ აი ამ კრიტერიუმებს, რაც თქვით, ყველაფერს აბსოლუტურად რაც იმსახურებს, რომ იყოს ის ადამიანი მოციქული. მაგრამ შემდგომი შეკითხვა ასე დაისმის, ქრისტემ არ იცოდა რომ იუდა დაეცემოდა. Რა თქმა უნდა იცოდა. Მაგრამ სხვადასხვაურის ერთ-ერთ განმარტებელს აქვს აი ესეთი შედარება, ღმერთმა განაარიცოდა რომ ანგელოსთაგან დაეცემოდნენ. Მაგრამ რატომ შექმნა მაშინ ანგელოზები? Აუ ნახეთ, ღმერთმა ხომ ანგელოზები შექმნა. Მაგრამ შემდგომ დაეცა ნაწილი. Და დღეს უკვე ისინი დემო ეშმაკები არიან, არა? რა გამოდის, ღმერთმა არიცოდა ეს? იცოდა რა თქმა უნდა, მე მგონი არავინ არ იტყვის რომ არიცოდა. მაგრამ თუ იცოდა, მაშინ რაღაცა მოხდა. აი სწორედაც ზუსტად იგივე პასუხია და იგივე საკითხი დაისმის იუდასთან დაკავშირებითაც. ანუ ის ანგელოზები იყვნენ თავიდან, ეხლა იქ არჩევანზე არა გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ღმერთი ქმნის ასეთად და იქ უკვე ცოტა არ გამოდგება არჩევანის თვალსაზრისით, მაგრამ თუ ჩვენ არჩევანს განვუკუთნებთ, ხო, იმ არსებებმა დაიმსახურეს ეს. ასე რომ ვთქვათ, ხო, იგივე როგორც 12-ვე კაცმა დაიმსახურა ეს პატივი, მაგრამ როგორც იქ მოხდა, მე რაღაცა იქ გზად, რაღაც ნაწილში მათი გადაცდენა და დეგრადირება, ისე რომ მოხდა ახლა იუდასთან დაკავშირებით. ეს ძალიან ესეც ცხადყოფს პიროვნების მიუხედავად იმისა, რომ გამორჩეული მოციქულად, პიროვნების სრულ თავისუფლებას. სრულ თავისუფლებას თუ არა ის ღმერთში, ასე ვთქვათ, ქრისტეში თუ სხვა გზას დაადგენ. სრულ თავისუფლებას და ვალდებულებას, მოწოდებას რომ იყოს ასკეტი. ასკეზა ზოგადად ადამიანის ცხოვრებაში წინსვლისათვის ეს არის აუცილებელი. როდესაც მაცხოვარი ამას რომ იყავის სულ ვითარცა მამაი თქვენი ზეცათა ის უარს, ეს არის ასკეზის გზა. და აი იუდამ ყველა მოძღვარი აბსოლუტურად უკვე ანუ ის ადამიანები საეკლესიო მოძღვრები რომლებისთვისაც ფაქტების სწორი გაანალიზების საფუძველია. ეს არის რაღაცა მე ასე მგონია რა. ყველა მოძღვარი აბსოლუტურად ამას ამბობს. იუდა ვერ გაიზარდა ქრისტეში. ისინი არ ამბობენ რომ იუდა თავიდანვე რომ ასეთი იყო, არა. იუდა კარგია, იუდას ახლა ჩვენ უბრალოდ დროის წინ წელს გამო უამრავი ფაქტი არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ იუდა არც დაბრკოლებულა ქრისტესზე დასაწყის პერიოდში, მაგრამ აი შემდგომ მოგვიანოდ უკვე იუდას ასწაულებს აღასრულებს, მისგან ყურნება აღესრულება და ასე შემდგომ, როდესაც მაცხოვრმა გაგზავნა მოციქულები ის დაბრუნდნენ და ამბობდნენ რომ ასწაულებს აღასრულებს და უხაროდათო, იქ იუდაც არის. მაგრამ შემდგომ და შემდგომ რაღაც ზუსტად არ ვიცით როდის, ზუსტად ნამდვილად არ შეგვიძლია ამის თქმა, მაგრამ აი უკვე მაცხოვრის ნების მოახლოების ჟამს გაწყდა სადღაცას იქ კავშირი და იუდამ ეს ასკეზა გადადო გვერდზე. არა და ადამიანის ცხოვრება კიდევ ერთხელ მეორე მარადიული მოწოდებულობა, თუ ერთი წამითაც დაბრკოლდა ადამიანი, იქ შეიძლება დაირგოს მთელი ბალანსი. ამიტომ აი ახლა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ვეღარ აღდგეს. კი ბატონო, ყოველთვის შეიძლება გამოსწორება, მაგრამ აი უდა სტრატეგიული გაცემის შემდეგაც შეიძლება უდა მონანიება და ამასაც თუ ბოლო გაცემის ბოლო შეიძლება ხო ამის გაკეთება. დი ხა ის სწორედ შემივედით იმ საკითხზე, რომ რამდენად აუცილებელი, ანუ მოხდებოდა თუ არა ჯვარცმა იუდას გაცემის მიუხედავად და აი იუდას სინანული შემდეგ, აი როგორი აღსასრული შეიძლებოდა მას ყოლოდა და რა თქმა უნდა ეს შეკითხვაც საინტერესოა, რომ რომ არ გაეცა იუდას და რომ სხვა აერჩია რა მოხდებოდა. Ну, ერთი რამ თავიდანვე უნდა ითქვას, რომ აუცილებლად მოხდებოდა ქრისტეს ჯვარცმა. აქაც რომ კიდე დავსვათ საკითხი, რომ არ ეცვათ ჯვარს, ერთი სიტყვით ქრისტეს სიკვდილი ეს გარდაუვალი იყო და ქრისტეს სიკვდილისა და შემდგომ აღდგომის შედეგად ადამიანის გამოცნა ის იყო მთავარი პროცესია. განკაცების მიზანი და ღმერთი. ეს არის მიზეზის და მიზანის აბსოლუტურად განკაცებისა და სხვა შეიძლება არც არაფერი იყოს. მაგრამ მეორე ფაქტორია ეს, რომ არ ყოფილიყო რაღაცა სხვა გზა დაერთვებოდა. აქაც ღმერთი არ ერეოდა, უბრალოდ წინდაწინ იმიტომ არის ნათქვამი, რომ ღმერთმა იცის ეს ყველაფერი, მაგრამ ღმერთი არ ერეოდა, ბუნებრივია. აირჩია იუდამ ეს გზა და ამიტომაც მოხდა. არაირჩევდა იუდამ გზას, შეიძლება ვიღაცას აირჩია. ის ვიღაცას არაირჩევდა, რაღაცა სხვა ფორმებით მოხდებოდა აუცილებლად ღმერთის სიკვდილი. მთავარი ფაქტორი ჩვენ ეს კი არ უნდა დავინახოთ როგორ მოხდებოდა. მთავარი ის არის, რომ ეშმაკის სურვილი უნდა ყოფილიყო ქრისტეს სიკვდილი. აი ეს არის ფაქტობრივად ოქროს ფორმულა ეს უნდა იყოს, იმიტომ რომ აქ ამ შემთხვევაში უკვე არც იუდა და არც არავინ იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენიც რა. აი ყველ ისე მოხდებოდა, ხო უკვე მოხდა და არ ვიცი სხვა რა ვარიანტები არსებობდა, მაგრამ
აუცილებლად ისე მოხდებოდა, რომ ეს ყოფილიყო ეშმაკის არჩევანი, ეშმაკის ნება, იმიტომ რომ წმინდა ივანე ოქროპირის ერთ-ერთი ხომილია, ცოტა უცნაური ხომილია, სხვათაშორის უცნაური იმგაგებით, რომ უცნაური ზოგადად კი არა, ანუ ისეთი რაღაც არის იქ წარმოთქმული, რომ შეიძლება ადამიანს უცნაურად მოეჩვენოს. Ei, satanis, anu eșmakta mtaurisa da, ai konkretuli eșmakis dialogi, visat evaluează Christes metual cureo, baselot, cat. Nu e coltis natkame, se ucneau. Deci, spri te priabrale, se sreća idine. E spakti e ucoroca, șeim schora, džodžuhetis kari, da da ile ca cola, pe da, șeim schora, da ugeșe idegia, aškarai. Deci, tau si martre, mi arvi codi, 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 mi arvi რომ ეშმაკს უნდოდეს ის კიდევ ღმერთმა დააძალოს მოდი და ჯვარსმაცვი არა თუ ან ძალდატანებთ არაფერი არ უნდა მოხდეს სხვათაშორის ამ ფაქტზე ერთი მცირე გადახვევა მაგრამ რაღაც გამახსენდა და მინდა რომ ავაჟე ჯვარცმის მომენტში როდესაც ხალხი ითხოვს რომ გადმოდი ჯვრიდან და დავიჯერებთ რომ შენ მესია ხარ და ყველა აყვა ამ ხმას ხო თითქოს ფარისევლები და მწიგნობრები და დაწყებულ ხმას ყველა აყვა და ერთ-ერთ განმარტებას აქ თუ ვარცხდები ნეტარი ერონიმეს თუ სწორად მახსოვს ესეთი მინიშნება რომ ეს ეშმაკმა თააგონა ესე თქვა იმიტომ რომ უკვე გარკვეული ეჭვი გაუჩნდა რომ მართლა ადამიანის გამოხსნა ხო არ ხდება ჯვარზე და იქნება ეს რამე გაჩერ ეს პროცესი ეს არ მომხდარიყო ანუ ჯვარცმის სიკვდილის დამარცხებაზეა საუბარი და ძალიან საინტერესოა ვარცხეთ მამასთან სხვაგან შეკვეთრები არ ვარ ახლა სპეციალისტები მე ჩვევია კი ასეთი საინტერესო ეს იყო ჩარევები ისეთი უცნაური რაც შეხება ახლა იმ ბოლო და ალბათ ყველაზე საერთერთ ყველაზე საინტერესოს რომ შეეძლო თუ არა იუდას და ეს შეკითხვა იმიტომ არის საინტერესო რომ თანამედროვეობისთვის არის აქტუალური შეეძლო თუ არა იუდას თავი დაეღწია იმ კიდევ უფრო ტრაგიკული ხვედრისგან საბოლოოდ რა ადგილისგან დაიკავა და რა თქმა უნდა პასუხი ცალსახა შეეძლო იუდას შეეძლო ისე როგორც შეუძლია ყველა ადამიანს არ არსებობს ცოდვა არ არსებობს უფსკრული ცოდვისა საიდანაც ადამიანს არ შეუძლია ამოსვლა მათ შორის იუდასაც ბუნებრივია შეეძლო უბრალოდ იუდამ ეს არ მოისურვა კიდევ მივდივართ იქამდე რომ მისი პირადი არჩევანიდან გამომდინარე არ აღმოჩნდა იუდასთვის საკმარისი ეს იმედ გაცრუება ნიჰილიზმი აშკარაა რომ იუდას სასწაულებრივი უფლება ნანობს ეს ძალიან საინტერესოა ხა ესეც ერთ-ერთი ის ფაქტორია რომ ჩვენ ამ სინანულს ჩავყვეთ იუდასი ალბათ მე მეორე გადაცემა იქნება საჭირო ამისთვის აი მერთ ადგილს რომ არა მარტო იუდა ნანობს ის რომ მიუყარა ვერცხლი იმით ეს სისხლიანი ფული არის თვითონაც მოიშორეს ეს ფული და მიწაიყიდეს ხო თვითონაც ასნობიერება რომ დიდი დანაშაულია ამას ამბობთ თითქოს გადადგა რაღაცა ნაბიჯები მაგრამ არ აღმოჩნდა ეს საკმარისი არ აღმოჩნდა იმიტომ რომ იუდამ არ გადადგა ის მთავარი და სწორი ნაბიჯი რომელიც უნდა გაიკეთებინა რა არის ეს თავი ეს არის ძალიან საინტერესო აი ეს იგავი გავიხსენოთ ხო ცოდეც ად მიმარდა წინაშე შენსა აი ეს რომ სადაც არ უნდა წავიდეს ადამიანი შემდგომ რაც არ უნდა გააკეთოს ვისთანაც არ უნდა აღიაროს ეს ძალიან საინტერესო აი რატომ არის შეიძლება ხლა ცოტა ისეთი მაგალითია მაგრამ რატომ არის აი ხშირად დაისმის ხოლმე შეკითხო რომ რა გვინდაო ჩვენ ხო შეიძლება გულში ვინანიება რაღაც აი რატომ არის მაინც ახსარება ძალიან მნიშვნელოვანი აი არა სხვასთან არა მეგობართან არა ოჯახის წევრთან უშუალოდ ღმერთთან აღიარება ამისა ის კი არა რომ ღმერთი შენს გულს არ წოდება არა აღიარება შენი მართლაც გულწრფელი აღიარება ეს არის მთავარი გადამწყვეტი პროცესი აი შედეგი შეიძლება სინანულის ასე ვთქვათ რა აი სხვანაირად რომ განმარტოთ ის პროცესი რაც შენ გულში არის ანუ სინანული ხო შენი ცვა მეტანოია რაც შენ გულში განისდება ამის გარეგნული გამოხატულება ესაც გული გვირგვინებს ამ მოვლენას. ხო და აი იუდას რომ ეს გადაედგა ეს ნაბიჯი მისულიყო ქრისტესთან. ისე მოხდებოდა ყველაფერი ახლა, იმიტომ რომ სხვათაშორის ერთ-ერთი განმარტების მიხედვით იუდა რატო არ აკეთებს ამას, იმიტომ რომ ეშინია მოციქულები აღარ მიიღებენ. ქრისტემ რომ წმიიღოს მოციქულები აღარ მიიღებენ, იმიტომ რომ პეტრეს ვინ გააჩერებდაო, ხო? წარმოიდგინეთ რომ რიაზე არის წამსვლელი პეტრე და მაგრამ რეალურად რა მოხდებოდა, იცით რა ეს აი იუდას რომ გონება გაახელოდა და მართლაც სინანულს მისცემოდა, ჭეშმარიტ სინანულს მისცემოდა, ისიც ეცოდინებოდა, რომ ქრისტეს ხელეწიფებოდა ამის გაკეთება რა. წეღა რომ მაგალითი მოიხმეთ ჩვენ. მიხედავთ იმისა, რომ წესით პატარა ბავშვიც კი ამას უბრალოდ რომ მოისმენ და მიხვდებოდა ვინ იყო გამცემი, მაგრამ ვერავინ ვერ გაიგო, ისე გააკეთა ქრისტემ, ისე იმ წუთას დახშო მათი სასმენელი, ისევე მოხდებოდა სხვა შემთხვევაში. მათ გულიდან, მათი გულებიდან და გონებიდან უცება მოაღებინებდა იმ ისტორიას, რაც იუდას უკავშირდებოდა, ჩვეულებრივად მისაღები გახდებოდა. ერთი მიმედის მომცემი ფრაზა მითხა, რომ შეიძლება თქვენ რო თქვით ახლა რომ აი
მიუღებელი იქნებოდა მოციქულებისთვისაც, ხო, ეს ბუნებრივი. Თვითონ პეტრე მოციქულიც ხო დაეცა ცოდვით, ანუ რითი, რომ შიშის გამო გასამაც, ანუ გასაკერა უარყო მოცხოვარი, არ ვიცნობო ამას, ხო, სამჯერ უარყო. Da, mere eu da moțiculi sus rartuli eco eha am însăgăt gămar, man aghit gines, pati. Tito care, pentru că Cristem a sam jere aghiare bit, sam jere uar copa pactivat, ca bătil tă da aghit gă moțiculi brui pati vida. Es cu magali tico, mere cu moțiculi bistuș roi rocur daieta. Cu moțiculi bist daie pantre, da umbrat cu moțiculi bigiu situația și arag buceni la romat tu sătzei kit hat torișele bus cu sătzei uar uar eco. Rab, pentru moțiculi amit hozrdis. Ღმერთი დაუშვა მას ეს განსასწრებელი რომ მან უარყო და ამით უფრო მეტად მიუახლოვდა ღმერთს მე ამის აღიარებით და სინანულის ანუ მაგალითად გვექცა მე რომ თელ საქრისტიანოს პეტრე მოციქულის სინანული და რამხელა მაგალითი იქნებოდა ეს სიტყვაზე დაუშვათ ლაპარაკობ რამხელა მაგალითი იქნებოდა იუდას მაგალითი რომ იგივე მომხდარიყო მასთან დაკავშირებით თვითონ პეტრე მოციქულის როგორ გამოხატავს მე ამას არამარტო ის იმ როცრემლებით თო მთელი ცხოვრება ტირო და როგორც გადმოცემაში არის ყოველ დილით რომ ამის ყიველზე ახსენდებოდა და ეს სინანული ფაქტობრივად ყოველ ახსენდებოდა და ტიროდა მაგრამ თვითონაც ლუკა მახარებელი სახარო განსაკუთრებულად ჩანს პეტრე მოციქულის ეს შეცოდება და ალბათ როგორც მოძღვარიო ლუკა მახარებელს ეუბნებოდა ამას ანუ თავის ამ შეცოდებაზე არ მალავს და ძალიან ესე თქვა დაუფარავად ამბობდა ამას ხო ეს უკვე ბუნებრივია სულიწმინდის მანძილით ხდება ისე რომ დიდი თავდაბლობის მაგალითიც სინანულის მაგალითიც და ზოგადად მაგალითად ხო როგორ შეიძლება ამოხვიდა აი რო შეიძლება წამოდგეს ეს მაგალითი საჭიროა რა თქმა უნდა იმიტომ კი ადამიან შეიძლება უცებ სასწარკვეთოს რომ თუ ერთხელ დავეცემი ვეღარ წავდგები არა დიახ ეს ესენი მაგალითებია იმისა როგორ შეიძლება წამოდგე და არ დარჩები და წამოდგო მაგრამ შეგონთ კიდე ერთხელ გავიმეორებ თუ სწორ გზას აირჩევ მე რომ შეიძლება წამოდგე მაგრამ გადადგა ნაბიჯი და ისევ დაეცე იმიტომ რომ არასწორი ნაბიჯი გადადგა აი საერთოდ მე რჩება ერთი აი უცებ ასეთ დროს დაცემის შემდგომ რჩება ერთი გარემოება ქრისტესთან უნდა მიხვიდე თუ ქრისტესთან არ მიხვედი უკვე ნებისმიერი გზა არამართებული და რამდენიც დიდი მნიშვნელობა აქვს სწორ სინანულს მარტო სწორ სინანულს აი რა მახსენდება ისეთ ხშირად განდეგილი ილია ჭავჭავაძის განდეგილი რომ და იქ ხო არასწორი განმარტება ხდებოდა ხოლმე რომ აი ელი ამით გეუბნება რომ ეს განდეგილი ცხოვრებას აზრია და ასე შემდეგ და რეალურად რა გრამატიკის ავტორმა მონაზრური ცხოვრების აი სულიერი დეტალები ასპექტები რომ დაცვის სოდის შეცოდების მე რასაკეთებს ამოწმებს აქვს თუ არა მას ისევ მადლი ანუ ეს სინანულს კი ისეც კი არ გაქვს სინანული აქვს დავკარგე თუ არა მადლი და რამხდელა დიდი მაგალითია მოციქულები რომ პეტრე მოციქული მას კი არ ფიქრობდა ამის შემდეგ რომ მე ისევ მოციქული ვიქნები თუ არა და ისევ მიმიღებენ თუ არა არა ნანობდა და აი ნანობდა და ამან აღადგინა მოციქულებას ეს თავი გახდა მოციქული აღადგინა და ანუ პირველი რომ მას მაგალითად განდეგილის შემთხვევაშიო გაეკეთებინა ეს რომ სინანული გამოეხატა უმთავრესად ის კი არა შემოწმებინა რომ სინანული ამაზე არც უნდა ეფიქრა ხო ის ისევ შემიძლია თუ არა ანუ ამ სასწაულის გაკეთება აი ამის მაგალითი თვითონ პეტრე მოციქული რომ არც ფიქრობდა ხა საერთოდ თუ ისე მოციქულებული ღირსებაში და რასაც შემდეგში აკება სასწაულებს ახდენენ ამაზე ხო ისინი არ ფიქრობდნენ რა ეს ღვისგან მიეცათ მას და ეს აღდგავა მე უფრო დიდ პოტიშო და ალბათ ამით დავასრულებთ რომ დიახ იუდას რო შეენანი ბინა მართლაც ის აღდგებოდა ისეთ პატივში რომ უკვე გვეყოლებოდა არა ორი მოციქულთა თავი მაინც ცნობილი ეს არამედ იუდაც უკვე თავთასიაში იქნებოდა იმიტომ რომ აქედან წარმოდგომა ადვილი არ იქნებოდა და თუ მოახერხებდა იუდა ამას რაც უფრო დიდია ცოდო და დიდია სინოლი მე და დიდი მადლი მოდის ჩვენ რამდენიმე წუთი დაგვრჩა და ბუნებრივია ამასთან დაკავშირებითაც შეიძლება ბევრი კითხვა გაჩენილა დღევანდელ დღემდე და ჩნდება იუდას აღსასრულის შესახებ ერთის მხრივ რას გვეუბნება წმინდა წერილი მის აღსასრულის შესახებ და რა მოსაზრება არსებობს კიდევ წმინდა წერილის გარდა. დიახ, მადლობთ შეკითხვისთვის. ეს ესეც ერთ-ერთი აქტუალური საკითხია. თანამედროვეობაში ხშირად ისმის ხოლმე ესეთ შემოპასუხება, რომ საიდან ვიცით, ან საიდან იცის ეკლესიამ და რატომ ვამბობთ აუცილებლად, რომ იუდა საბოლოოდ წარწყდა და ის როცა ჯოჯოხეთის უბსკრულში აღმოჩნდა. ასე პირველი ეს არ არის რაღაცა ემოციებზე დაფუძნებული, ეს არ არის სიძულ ადამიანის სიძულვილიდან განპირობებული სიძულვილით, რომ ვიღაც
armesat nova meda, amitom, ședego brivadat, asta e draga, zahte bahol, mesezle bademeris, azrumi bașita, opașirom, indena dai ara satnova, ara misahebe, ce am despirul nebarom, ședeg sa zmevigone, bro, mis uici, ola da ima sa stai martel. Am congresul șem, tu ai și sa kmera stango, sa ha martelac, cesica idan, unda daguescuna, iuda, ma da ikne, și el băgaște, și el tolik nu șeic, ala, mert ma da, pentru că mert ihom usazurat moțalia, da, se șem, da, haris hobri, tu alsezi, de la, ce în țara nahunește, diahrom, petre sa scunda dacema, scuip sa scunda dacema, da, scasubri, istorie, și ha, ce în arva, am optimas rom, iuda. Scolaze didi dat sema conda de do colaze didi ok mertis ese pirda pir gatsema sheidleba shedegobrivi tolsa qolaze mzimed ganuikhilot ratkma unda es asia magra mains umzimesi sanktsielebi ekneboda da rogor qoila tsarqda gana aravin ar sheinana da aravin ar sheiqala yakvets nakhet khasosat ise sheinanas ze miudivar tore kha gmerts bunebrivia Mesti cu alăși iți calepsa, se drum ceaerios arcevași. Adam este arcevași, da. Sinanul este doar sinanul, mi-a uhedat, cu alăși iți calepsa, da, mi-a jurat, ugam orice, da, vihat se asta, da, toi, da, iuda asta, așa. Acum, s-a interesat, Isev, s-a eclesiu moțureba, s-a eclesiu garda moțema, istoriați concretul, tu s-a idan vambopt ce n-am as. Nu, gererci, schoac, vela perirumar mobihmo, erti pactoriți, gam sa zgrelia, ეს არის საეკლესიო სწავლება, შეჯამებული სწავლება, რომელიც ასახულია ჰიმნოგრაფიაში. ახლა ჰიმნოგრაფია რომ შეჯამებული საეკლესიო მოძღვრება, ეს უკვე ცნობილია, ხო, ყველასთვის. ჰიმნოგრაფიაში არაერთ ადგილას არის ხაზგასმული, აი ერთ-ერთი მახსენდება მე, დიდ პარასკევს იკითხება ეს ადგილები და ერთ-ერთი წინადადება რომ რომელმან მესამისა დღის აღდგომა არა იხილა. Ეს მესახა ჰიმნოგრაფია არის ეგზეგეტური მიმართულების დარგი ზოგადად ისტორიულ ჰიმნოგრაფიაში იმიტომ შეჯამებული რატო ისტორიაც არის ეგზეგეტიკაც არის ყველაფერი არის ყველა დარგი არის გაერთიანებული ხომ ანუ ის დასკვნით დასკვნა ჰიმნოგრაფია არის დასკვნა ეს არ არის მსჯელობათა კრებული საერთოდ ეს აუცილებლად ხაზგასასმელი უნდა იყოს რომ ჰიმნოგრაფიაში არ არის უბრალოდ საკითხების გარჩევის დიაპაზონი არა ეს არის უკვე დასკვნა უკვე ჩამოყალიბებული მოძღვრება რომ ასია და სხვაგვარად არ არის უკვე განხილული მანამდე ნამსჯელი და უკვე დასკვნილი საკითხი აი ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნახეთ რას გეუბნება ამ ჰიმნოგრაფიის მიხედვით რომ იუდას არ უხილოს მესამე დღის აღდგომა ეს არ არის ისტორიული ქრონოლოგიური კონტექსტი რომ ხა იმიტომ რომ იუდა მანამდე აღესრულა ვიდრე აღდგომა მოხდებოდა და თითქოს ვიღაცამ შეიძლება თქვას რომ ეს არ ამაზე არ არის საუბარი. იუდამ ვერ იხილა, ვერ განიცანა და აღდგომის მნიშვნელობა. ანუ იუდა ამით გამოხსნილი არ იქნა. იმიტომ რომ აღდგომა რა ქრისტე აღდგა და თან აღადგინა საუკუნიდან შესვენებული მართალი. ანუ ყველა ეს ადამიანი ვინც თავისი ღირსებიდან გამომდინარე სასუფევლის მკვიდრობას იმსახურებდა. Ano, amit himnografia guicxadeso iuda amis migma darcha. Ano, akha tu ara sasupevshi da tu ara tskhoneba da kristestan tan aghdgoma, unebrio rcheba ert adgili. Sa. Amas etakhneba akhla istoriuli fakti. Sakme motsikultashi Petres sitqva iudas aghsasrulis shesqebis zalyan saintaresoa. Matem akharebeli zalyan moklet ambobs shishtviliba, ano toki sitqva sitqvit aris. Tocze ჩამოიბა თავი. Თავი ჩამოიხრჩო. Ძალიან მოკლედ ყველანაირი ტრაგიკული განვითარების გარეშე. Აი პეტრე როდესაც დააღწერა ლუკა მახარებელმა საქმოცკულთაში წარმოთქვამს თავის სიტყვას მოციქულების შესახებ და ნუ იქ საკითხით გას რომ შეიკრიბნენ და 11 მოციქული აქვს და 12 უნდა შეივსოს. Ნუ შეივსოს არა, იმიტომ რომ კიდე საკრალური მნიშვნელობა რადგანაც მას ხოლმე 12 გამოარჩა და სისრულის სიმბოლოდ იქცა, ეს სისრულე დაირღვა და არ უნდათ რომ დაირღოს, უნდა შეივსოს. Და ახლა მანამდე წარმოთქვა სიტყვა აი რა მოხდა როგორ განვიდა. იქვე ამბობს პეტრე მოციქული რომ სამკვიდრებელი მისი სხვამან მიიღენ. ახლა ეს რას ნიშნავს? სამკვიდრებელი მისი სხვამან მიიღენ. სამკვიდრებელი არ ნიშნავს კარმიდამო მის. არ ნიშნავს ამას. ანუ მისი წილი ღმერთთან, მისი მკვიდრობა იქ იმ პატივში ამისგან იუდა გავიდა და სხვამ უნდა მიიღოს. ეს სხვამ უნდა მიიღოს ხომ ნიშნავს ამას უკვე. ეს ერთი. მეორე ძალიან ძიმე დაგვიწერს პეტრე მოციქული, ახლა იმიტომ თქვი რომ მათემახარებელი მოკლედ,
ერთ წინადადებაში ძალიან მძიმე დაგვიწერს პეტრე მოციქულ. ეხლა ეს სიმძიმერით იყო განპირობებული. Უკვე ამით დაგვანახეს, ხალხი ძალიან საინტერესოა, როდესაც თავიდან ის მოვლენები წერება, მახარებლები მართალია ყველაფერი რომ ახსრულდა მერე წერენ, მათ შორის მათეც. Ყველაზე მიიჩნევა გადმოცემით რომ ყველაზე ადრეული მათია რომელიც წერს, მაგრამ მაინც ყველანაირი მოვლენის შემდგომი წერება მიუხედავად ამისა, როდესაც კონკრეტულ ისტორიულ ფაქტს აღწერს, იმ ფაქტში რაც არის დამახასიათებელი და შესაბამისი მოვლენას გადმოგვცემს. ანუ იქ ახლა საჭირო არ იყო როგორ მოკვდა, რა მოხდა, რაღაც ტრაგიკული, არა, მოკვდა ეს აინტერესებს იმ კონკრეტულ კონტექსტს. აქ ახლა ნახეთ პეტრემ, იმიტომ რომ საზოგადოებისთვის გაეცხადებინა როგორი მძიმეც არის იუდას ახსასრული ხორციელი გაგებით, ასეთივე მძიმე იყო ამ დროს, ამას უკითხულობ ხოლმე, მახსენდება ცოტა ისეთი გადახვევა მონანიებაში, ხო, მონანიების იდეა თვითონ, აი ეს არა ეს მიწაში, აი ეს ნახა ყველამ კარგად მოიხსენება ეს ფილმი, რას ასახავს ზოგადად და მართლაც რა ჩანდო გენიალურმა რეჟისორმა ამ ყველაფერში, რა ისტორია აღწერა, რა ეპოქა და მთავარი სათქმელი რა იყო ეს ბოლო მიწაც გეის კურთხევა, რომ კურთხევა რა მიწახარი და მიწადვე მიიქცე, აი ამის ღირსიც კი ვერ ხდება ასე მოქმედი ადამიანი. იგივე არის ნახეთ რას გეუბნება პეტრე, ეს არის გზავნელი ადამიანთა შორის, რომ ასეთი მძიმე სიკვდილის განცდის შემთხვევაში უკვე როგორ შეიძლება ამ ადამიანის რაიმე სიკეთეზე ისაუბრო. ის ამბობს, რომ განსი უნდა განსკდა და ნაწლეონი მისი თითქოს აი კითხულობ და გიჩნდება შეიძლება რაში გჭირდება ახლა ეს. რატო აღწერა ეს? თითქოს აი სწორედ ამიტომ აღწერა, რომ ვინმე ეს სიბრა, ხა სიბრალულის განცდა ზოგადად როგორ არის, მაგრამ სიბრალულის განცდას შედეგი მოაქვს მანამდე სანამ შეიძლება იმის გამოსწორება. უკვე ახსრულებულ მოვლენაზე ბუნებრივია ხა რაღაცა მოციქულებსაც გქონდათ სიბრავლე რაღაცა. კი ბატონო, ყველას თუნდაც ის რომ ძალიან მარტივად აღწერს מחარებელი, ესეც გარკვეული სიბრავლის გამოხატულებაა და სვათიშორის პეტრე მოციქულიც რო ამბობს, რომ თვისი ადგილი დაიმკვიდრო, კი არ ამბობს, რომ წარწმედის ციკლში არც ერთი მოციქული, ხო ეს უნდა მეთქვა, მადლობა мамо, არც ერთი მოციქული. არც ერთ ადგილას ბილწად მრუშა და აი სუდი ეპითეტებით არ შეამკობენ, თუ არა ეს შემთხვევა უბრალოდ მართლაც ასე აღესრულა იუდა და უბრალოდ ამას ამბობს პეტრე მოციქული და ამით ამ ეს ამ ამ ამით დაკმაყოფილდა იუდა, რომ აი ნახეთ როგორი საბოლოო ხვედრი მიიღო აი ამ მოციქულმა თავისი აი ამ რაღაცა ფიზიკური დასასრულითაც. ჩვენი და საერთოდ რო ამოიწურა, მადლობას მოგახსენებ მობრძანებისთვის და იმ საინტერესო თემებზე საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებოდა თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პედაგოგი და ამავე სასწავლებლის დოქტორანტი რეზო მუჯირიშვილი. დროებით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.